მე მინდა გისურვოთ რომ ეს დღეები ეს თვე რომელიც გაატარეთ აქ ამ არ გოდულდეთ Mr. Ambassador, on the tremendous progress in your trajectory that we are witnessing in Georgia is truly part of this evolution. As you progressively been a positive trend, it continues, gets better and better each time. And I think. Also the training which is planned. They are now the direct face with the unit that's on the munition against them. ჩვენი ჯარი, ჩვენი ოფიცრები, სამხედროები ავლენენ ძალიან მაღალ პროფესიონალიზმს. საბრძოლო მზადყოფნა არის ძალიან მაღალი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დაეხმარება მათ აქ შეძენილი გამოცდილება, რომ წარმატებით დაიწყონ და დაასრულონ საკუთარი მისია ავღანეთში, საერთაშორისო მისია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჯარია სწორედ საფუძველი ჩვენი თავდაცუნარიანობის, ჩვენი უსაფრთხოების და მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენს ვაჟკაც მებრძოლებს გადაუხადო დიდი მადლობა ქვეყნის ასეთი ერთგულებით სამსახურისთვის. ასევე ჰქონდა შეხვედრები ამერიკელი სამხედრო ხელმძღვანელობის წარმომადგენლებთან, გენერლებთან, რომლებიც ხელმძღვანელობენ ამერიკის ჯარებს ევროპაში. ჩვენ მოვიწვიეთ ისინი საქართველოში, რომ გააგრძელონ დაკვირვება ქართული ჯარის მშენებლობაზე უახლოეს პერიოდში. მაისისთვის იგეგმება ესეთი ვიზიტი და მე მივიღე უმაღლესი შეფასებები ქართული სამხედროების სწორედ ამ გენერლებისგან. ამერიკა საქართველოს სამხედრო თანამშრომლობა არის ძალიან მაღალ დონეზე, მაგრამ მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს უახლოეს თვეებში და წლებში კიდევ უფრო გამყარდება და ამას აქვს ნამდვილად სტრატეგიული ხასიათი. ჩვენ თვალით დავრწმუნდით, თუ რამდენად სწორ ზაზე დგას საერთოდ შეეღებულ ძალები და რა კარგად მიმდინარეობს ამ დანაყოფის მომზადება. ქართველებმა კიდევ ერთხელ დაარწმუნეს ჩვენი მოკავშირეები, რომ არის ძალა, რომელსაც შესწევს ამოცეყვალი მამოცეს შესო, რომელიც მათ წინაშე დგას. ქართველი სამხედროები კმაყოფილები არიან წვრთნებით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. თვითონ აწარმოებენ და აკონტროლებენ მომზადების პროცესს, აფასებენ შედეგებს. ამ ყოველივეს ზედამხედველობას უწევს გენერალური შტაბი და თავდაცვის სამინისტრო. გარწმუნებთ, რომ ამერიკელი სამხედროები აფასებენ საქართველოს მიერ ავღანეთის მისიაში შეტანილ წვლილს და წლების მანძილზე ქართველ სამხედროებთან ჩამოყალიბებულ მეგობრულ და პარტნიორულ ურთიერთობებს.